Garamas Eronuli Sagentos Kolkhetis Hidrometeorologiuri Observatoriis uprosis informatsiit dges dgis meore nakhvridan naleki sheqdeba da khval haeris temperatura 20-dan 22 gradusamde moimatebs. Dasavlet Sakartveloshi tols 17-dan 19 yanvris chatrit varaudoben. Sinoptikosebis grdzelvadiani prognozit uakhloes dgeebshi ghamit qinoa mosalodnali. 13 იარვიდან ხვალ ამიდი გამოიდარებს დღეს მეორე ნახევრიდან უკვე საღამოს საათებში წვიმა უნდა შეწყდეს და შემდეგ ისევ დაიწყება ტემპერატურის კლება შემდეგ დღეებში ანუ 15-ში განსაკუთრებული დღე არის უფრო 16 იმიტომ რომ ამ დროს უკვე ჩვენ სამხრეთით თურქეთში შესაძლებელია საკმაოდ ძლიერი ყინვები ძირითადად თოვლს ჩვენ ველოდებით თოვლ ჩხავს 17-ში 18-ში უფრო წვიმის სახით არის და 19-20-ში უკვე დასავლეთ საქართველოში უნდა იყოს ნალექი თოვლის სახით. ტემპერატურები დაიკლებს, ღამის ტემპერატურა 20-ში შესაძლებელია იყოს მინუს 3 გრადუსამდე დაეცეს. დღის ტემპერატურები 0-2 გრადუს ბარგლებში იქნება 20 რიცხვში.